Marta ძალიან საინტერესო ტექსტია, თუ კი შეგვიძლია ვთქვათ რა არის და ვისაუბროთ ვთქვათ თანამედროვე რომანზე, თანამედროვე რომანის სტრუქტურაზე. Შეგვიძლია რომ ამ შემთხვევაში ვახსენოთ ბასაჯანიკაშვილის ომობანაც, იმიტომ რომ ეს ტექსტი არის მართლა ძალიან თანამედროვე თავისი სტილით, ფორმით და იმ ელემენტებით, როგორც არის მოთხრობილი და გადმოცემული ეს ამბავი. Am tekstში არის გაერთიანებული დრამატურგიაც და რომანის ჟანრიც. Ძალიან რთულია ამ ორი ჟანრის ერთმანეთთან შეკავშირება და ამ წიგში ეს არის მართლა შესანიშნავად, იმიტომ რომ აი სპირობითობები, რომელიც შეიძლება ახასიათებდეს თეატრალურ ტექსტს, აქ არის ძალიან საინტერესო და ძალიან ზუსტი. ასევე ის ფსიქოლოგიური რეაქციები, ფობიების, ან იმ შიშების, რომელიც თანსდებს ნებისმიერ ომს და თანსდებდა ამ ომსაც, აქ არის ასევე ძალიან საინტერესო და ძალიან ღრმად და როგორც საერთოდ მასას ახასიათებს ხოლმე, ძალიან სასაცილოდ და ამავდროულად ძალიან საშიშად გადმოცემული.